Bolo თვეების განმავლობაში COVID ინფიცირებულთა კლების ფონზე ქუთაისში მოქმედ კლინიკებს COVID მიმღების სტატუსი მოეხსნა. Ჰიბრიდულ რეჟიმში მუშაობას მხოლოდ ქუთაისის ინფექციური საავადმყოფო აგრძელებს. ჩვენი კლინიკა მუშაობს ჰიბრიდულ რეჟიმში. გვაქვს 18 COVID საწოლი და 32 საწოლი განკუთვნილია სხვა ინფექციური პათოლოგიებისთვის. Კიდევ ერთი COVID მიმღები კლინიკა, რომელიც 2 წლის განმავლობაში ინფიცირებულ პაციენტებს სტაციონარულ მომსახურებას უწევდა მარტიდან მუშაობის ახალ რეჟიმზე გადავიდა. Пациентებს, რომლებსაც კონკრეტული სიმპტომატიკა გააჩნიათ, გადაუდებელი სტაციონარი მოიცავს პაციენტების მიღებას, რომელიც უშუალოდ გარდან მომართავს კონკრეტული სიმპტომატიკი, შეიძლება არ მოთავსდეს სტაციონარში, მაგრამ პირველად 24 საათის განმავლობაში დახმარება გაეწიოს. Пациентებს, რომლებსაც აქვთ ტემპერატურა შეუძლოთ არიან, აქვთ ინტოქსიკაციის სინდრომი, მომართავენ კლინიკაში emergency სამშემთხვევაში, ყველა შემოსულ პაციენტს სტაციონარში უტარდება COVID ტესტი, სტრაფი ტესტი და არა PCR, იმიტომ რომ PCR ტესტები აღარ ტარდება. შესაბამისად, გვქონდა ბოლო 2 თვის განმავლობაში უფრო გაზრდილი შემთხვევები გარედან შემოსულ პაციენტებზე COVID-ის დადასტურების. ამ შემთხვევაში ფასდება პაციენტის სიმძიმე. სამინისტროს დადგენილებით, ყველა კლინიკა ვალდებულია თუ მასთან დაუდასტურდება COVID-ი, რომ მან მიხედოს. ინფიცირებულ პაციენტთა მსუბუქი სიმპტომატიკა და მინიმუმამდე დაყვანილი ჰოსპიტალიზაცია. ინფექციონისტი არჩილ ჯალაღონია ამბობს, რომ ვირუსი აგრესიულობას კარგავს. ყველა პაციენტი, რომელმაც მომართა კლინიკას, ძირითადად ტემპერატურები არის, მომართვიანო ან ტემპერატურით მანიფესტირებს, ყელის ტკივილი და რესპირატორული დასაწყისია. სიმპტომების 80-90% უკვე 2-3 დღეში ლაგდება, პაციენტები გამომჯამთელება საშუალოდ 5 დღის შემდეგ უკვე დგება. ამბულატორიულად, ვინც მომაკითხა პაციენტებმა, მათ ჰოსპიტალიზაცია არ დაჭირვები არცეც. მათ შორის იყვნენ ბავშვები, მათ შორის იყვნენ ორსულებიც. ვირუსი თავის აგრესიულობას მე ვფიქრობ, რომ კარგავს. გავრცელების თვალსაზრისით შეიძლება არის გავრცელებული, მაგრამ ის, რომ რაიმე მძიმე მიმდინარეობა ქონდეს ამ ვირუს, არა. ვაქცინის გარდა ვირუსთან საბრძოლველად საქართველოს კიდევ ერთი იარაღი, უახლესი და დღეისათვის ყველაზე ეფექტური ანტივირუსული მედიკამენტი აქვს. ფაიზერის მიერ წარმოებული პაქსლოვიდის დანიშნვის გადაწყვეტილებას ოჯახის ექიმი იღებს. პაქსლოვიდი არის ესეთი მედიკამენტი, რომელსაც თუ ოჯახის ექიმი საჭიროდ ჩათვლის, ჩვეულებრივ მიმართავს პაციენტს შხობაძის კლინიკაში, ხდება მიღება ამ პრეპარატის აბსოლუტურად უფასოდ და ის დაინიშნება პირველი 5 დღის განმავლობაში ხდება მისი დანიშნა პაციენტებში, ვისაც აქვს რისკი მომატებული, ასე ვთქვათ, გართულებების. ჩვეულებრივ ძალიან ეფექტური და გამოსტილი მედიკამენტია, საჭიროების შემთხვევაში რა თქმა უნდა ინიშნება. ქუთაისში გამართულ საჯარო ლექციაზე ვაქცინაციის შემოფერხებელ ფაქტორებსა და პანდემიის დროს მიღებულ გამოცდილებაზე ისაუბრა ალერგოლოგ იმუნოლოგმა ბიძინა კოლუმბეგოვმა. პანდემიასთან დაპირისპირების გზები შეიცვალა, მართვის პრინციპები დროთა განმავლობაში ცვლებას განიცდის. დღეს აღარ არის უკვე მსოფლიოს არცერთ ქვეყანაში და არცერთ ჩვენს ქვეყანაში პრიორიტეტული ჩაკეტვები, ლოკდაუნები და მსგავსი იძულებითი ღონისძიებების გატარება. უკვე მთავარი არის ინფორმაცია და ინდივიდუალურ დონეზე დაყვანა პანდემიის მართვის პრინციპების გაცნობა. ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რა თქმა უნდა, აქ გადის ვაქცინაციაზე, იმიტომ რომ ვაქცინაცია არის ინდივიდუალური დაცვისა და პრევენციის ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საშუალება. ამიტომ საზოგადოების ნებისმიერ სეგმენტში ამ ინფორმაციის მიტანა, რათა თვითონ მიიღონ გაცნობიერებული გადაწყვეტილება, ან დაეხმარონ თავის ოჯახის წევრებს, ან თავისი თემის წარმომადგენლებს ნებისმიერ სეგმენტს საზოგადოებისა, ჩვენ ვცდილობთ, რომ საინფორმაციო კამპანიის ფარგლებში კიდევ ერთხელ განმარტოთ, მივცეთ ყველა კითხვაზე პასუხი. ამ ეტაპზე ქვეყანაში ომიკრონის ქვეშტამები ცირკულირებს, რომლებიც მაღალი კონტაგიოზურობით გამოირჩევა, თუმცა მსუბუქი მიმდინარეობა ახასიათებს. მატება არ არის მხოლოდ საქართველოსთვის დამახასიათებელი ამ ეტაპზე და ფაქტიურად მთელი მსოფლიოს მასშტაბით გვაქვს ხეხაზრდა B4-B5 სტამებისა ომიკრონის, რომელიც გამოირჩევა მაღალი გადამდებლობით, მაგრამ ამავდროულად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ აქვს მძიმე შემთხვევები და სტაციონარიზაციის აუცილებლობა პრაქტიკულად მინიმალურია. თუმცა ლეტალობა ისევ რთულ ქრონიკულად მოავადე ადამიანებში, რომლებიც ამავდროულად არავაქცინირებულები არიან, მაინც გვიფიქსირდება. ისევ არის ლეტალობა 1%-ამდე, დადებითობის მაჩვენებელმა დაახლოებით 4.03%-ს ასწდა, მაშინ როცა ჩამოსული ვიყავით 0.8-ზე, 0.9-ზე. და ეს მატება საგანგაშოა იმ ადამიანებისთვის, ვისაც არ აქვთ ვაქცინა გაკეთებული, საგანგაშოა იმ ადამიანებისთვის, ვისაც აქვთ სხვადასხვა ქრონიკული დაავადებები.
ინფიცირებულთა მატების ფონზე რეგულაციების გამკაცრების გადაწყვეტილება საკოორდინაციო საბჭოს არ მიუღია, თუმცა სფეროს ექსპერტები მოსახლეობას სამედიცინო დაწესებულებებსა და საზოგადოებრივ ტრანსპორტში პირბადის ტარებას ურჩევენ.